პარტნერის რა მხრივ ინტელექტის თეორია საფუძვლად ინტელექტი. რა არის ინტელექტი? ინტელექტი ეს არის პრობლემის შეცნობისა და გადაჭრის ზოგადი უნარი, რომელიც აერთიანებს ინდივიდის ყველა შემეცნებით უნარებს: შეგრძნებას, აღქმას, მეხსიერებას, წარმოდგენას, განზომებას, წარმოსახვას და ასე შემდეგ. რას გულისხმობს რაომხრივი ინტელექტის თეორია? როგორც აღნიშნეს მისი ავტორია ჰოვარდ გარდნერი, და მან შემოგთავაზა ინტელექტის ისეთი მოდელი, რომელშიც ინტელექტი ერთ ზოგად უნარად კი არ არის წარმოდგენილი, არამედ დიფერენცირებულია სხვადასხვა მოდელობებად, სპეციფიკურ მოდელობებად. მისი თეორიის მიხედვით, ბავშვი, რომელიც ადვილად სწავლობს გამრავლებას, სულაც არ არის უფრო ჭკვიანი მეორე ბავშვი, რომელიც ძნელად სწავლობს იმავე ოპერაციას. ამ მეორემ სავარაუდოა უკეთი სწავლოს გამრავლება სხვა გზით, უფრო წარმატებული იყოს სხვა საგნებში, ან არსებითად უფრო ღრმად სწუდებოდეს გამრავლების პროცესს, და სწორედ ეს იყოს თვითონ პროცესის შენელების მიზეზი. რაომხრივი ინტელექტის თეორია წარმოადგენთ შემდეგი ცხრილის სახით, რაც ფიქრობთ დაგეხმარებათ მის გამოყენებაში. პირველ სვეტში მოცემულია ინტელექტი, შვიდივე მოდელი. მეორე სვეტში მოცემულია ის, თუ რას ანიჭებს კონკრეტული ინტელექტის მქონე მოსწავლე უპირატესობას, და მესამე სვეტში მოცემულია ის გზები, რომლითაც უფრო უკეთ სწავლობს ამა თუ იმ ინტელექტის მქონე მოსწავლე. კერძოდ, ვერბალურ-ლინგვისტური ინტელექტის მქონე მოსწავლე უპირატესობას ანიჭებს კითხვას, წერას, თხრობას, თარიღების დამახსოვრებას, ნაასრევის სიტყვებით გამოხატვას, და შესაბამისად სწავლობს კითხვით, მოსმენით, დანახვით, საუბრით, წერით, დისკუსიით და დებატებით. შემდეგი სლაიდი ამ ცხრილის გაგრძელება და მასზე წახწერილია ინტელექტი შესაბამისი უპირატესობებით და სწავლის გზებით. არ არსებობს გაკვეთილი, რომელშიც სწავლება სწავლის ყველაზე მეტ ჩამოთვლის სტილი იქნება გამოყენებული, მაგრამ მასწავლებელი აუცილებლად უნდა ეცადოს, რომ მისი გაკვეთილი ერთ ზე მეტ სტილზე მაინც იყოს მიმართული. გაკვეთილზე რაც შეიძლება მეტი გზით უნდა ისწავლონ მოსწავლეებმა მასალა. მათ საშუალება უნდა მიიღეთ იმ სტილით ისწავლონ, რომელსაც ისინი ანიჭებენ უპირატესობას, და სასწავლო საქმიანობების ამგვარი მრავალფეროვნება მომგებიანი იქნება როგორც მოსწავლისთვის, ისე მასწავლებლისთვის, რადგან ისინი შეძლებენ ადვილად უპასუხონ ერთმანეთის მოთხოვნებს, და უფრო მეტი შანსია იმისა, რომ მათი მოლოდინები ერთმანეთს დაემთხვევა. დღევანდელი ჩვენი ლექცია ამით ამოიწურა, და სემინარისთვის გეკნებათ ასეთი დავალება: გაიხსენეთ სწავლება სწავლის როგორ სკილს იყენებდნენ თქვენი მასწავლებლები სკოლაში, და მოიტანეთ მაგალითები საკუთარი გამოცდილებიდან. ამ მაგალითებს განიხილავთ სემინარზე და მიმსჯელებთ მათ.